ვიცოდეთ ძალიან დიდ საინფორმაციო კამპანიას აკეთებს. არა მხოლოდ ცეცხლის დამზადების პროცესში, ასევე ნარჩენები, მათ შორის სიგარეტის ნამწვავიც, გარდა მაგისა, თუნდაც შესაძლოა ეს იყოს მინის ან პოლიეთილენის ნარჩენი, რამაც მწვანე მზის შემთხვევაში შესაძლოა გამოიწვიოს გარკვეულწილად აალება იქ სქემის გარდაქმნა და ასე შემდეგ და სამწუხაროდ მაგის ბევრი მაგალითებიც გვაქვს და მსოფლიოშიც ბევრი მაგალითია ამ ნარჩენებისგან გაჩენით. რაც შეეხება ესე ვთქვათ, კითხვას თუ რა ფართობზე გვაქვს ჩვენ დამწვარი ტერიტორიაზე, სტატისტიკა რო ავიღოთ, ეს არის 6000 ჰექტარზე მეტი ფართობი და აღდგენის კუთხით ხშირ შემთხვევაში სააგენტო გარკვეული პროცესები რო დააჩქაროს, შესაძლოა უძლურეს იყოს, იმიტომ რომ პრაქტიკაში გვაქვს ჩვენ ფართობები, სადაც წარმატებული პრაქტიკა გვაქვს აღდგენის